მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა იქნება საქართველოს ახალი წელთაღრიცხვა 16-ე საუკუნეში. წინა ვიდეოში ჩვენ ვისაუბრეთ ვახტანგ გორგასალზე. გამოთქმულია ვარაუდი, რომ ვახტანგი გარდაიცვალა 502 წელს. ვახტანგის სიკვდილის შემდგომ სპარსელები უკვე აძლიერებენ ზეწოლას ქართლზე. ირანმა საქართველოში საკუთარი მმართველობა განამტკიცა. ისინი ხელს უწყობდნენ ქართველ დიდაზნაურებს. 523 წელს ქართლში გაუქმდა მეფობა. მეექვსე საუკუნეში ბიზანტია შეეცადა გაეძლიერებინა თავისი გავლენა დასავლეთ საქართველოზე. 542 წელს დაიწყო დიდი ომიანობა ეგრისში. ეგრისის დიდი ომი, ასევე ლაზური ომი, ომი რომელიც ბიზანტიასა და სასანიდთა იმპერიას შორის ეგრისის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა ეგრისში ქაბატონებისთვის. ეგრისის დიდი ომი 20 წელი გაგრძელდა და ბიზანტიელთა გამარჯვებით დასრულდა. ბიზანტიელთა უსამართლო მმართველობამ 541 წელს ეგრისელთა აჯანყება გამოიწვია. ეგრისის მეფე გუბაზ მეორემ დასახმარებლად ირანის მეფეს ხოსრო ანუ შირვანს მიმართა, რომელიც 542 წელს ქართლის გავლით დიდძალი ჯარით შეიჭრა ეგრისში. სპარსელთა ლაშქარმა განდევნა ბიზანტიელები პეტრას ციხიდან. გარკვეული პერიოდის შემდეგ 548 წელს ეგრისელები კვლავ აჯანყდნენ, ამჯერად სპარსელთა წინააღმდეგ. გუბაზ მეფემ დახმარება ბიზანტიის იმპერატორ იუსტინიანე პირველს სთხოვა. ბიზანტიელთა დახმარებით ლაზებმა საბოლოოდ განდევნეს სპარსელები ეგრისიდან. ირანმა ეგრისი ბიზანტიის კეისარს დაუთმო. 562 წელს ბიზანტიასა და სპარსეთს შორის დაიდო 50 წლიანი სავი, რომლის თანახმადაც ეგრისი ბიზანტიის ვასალურ ქვეყანად დარჩა. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ რუსტიკემ და იოანემ 554 წელს გუბაზ მეფე ვერაგულად მოკლეს. მომხდარი დახშფოთებულმა ეგრისელებმა იმპერატორს მკვლელების დასჯა და გუბაზის ძმის წათეს გამეფება მოსთხოვეს. იუსტინიანე პირველმა ეს მოთხოვნა შეასრულა. თუ მოგეწონა ვიდეო, დალაიქე და გამოიწერე ჩემი არხი.